ოპოზიციური ალიანსის აქცია ურთიერთბრალდებების თემაა თავად ოპოზიციაში. ალიანსის წევრების ნაწილმა ხან აქციის მონაწილეთა რაოდენობა დაიწუნა, ხან კი სლოგანი. მიხეილ სააკაშვილმა ოპოზიციას ციხიდან მოსთხოვა პასუხი კითხვაზე, რა არის მათი შემდგომი სამოქმედო გეგმა. მართლ გუნჩი კი ალიანსში გამწვავებულ დაპირისპირებას, საზოგადოების უნდობლობას და მათ წარუმატებლობას უკავშირებენ. არაფერი დაპირისპირება ამ შემთხვევაში არ არსებობს. მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტპატიმარი, ხანდახან ეხსენებს ხოლმე წარსულს, ხანდახან აწყოზე საუბრობს მომავალზე, ამიტომ ყველა მის სტატუსში ხა ჭირკედელაობა და იმის ზებნა რომ აი აგერ აქ ვინმეს ებრძვის არის ნამდვილად ზედმეტი. რაც შეეხება ჩვენს გეგმას, გეგმა არის მარტივი მშვიდობიანი პროტესტი, აქტიური, ინტენსიური საპროტესტო მოძრაობა, ისეთი მსხვილი აქციები, ისეთი მუხლიანი აქციები, როგორც იყო 26 მაისს, უფრო მეტი, კონკრეტული მათ შორის წერტილოვანი აქციებიც და წინააღმდეგობის გაგრძელება. თავარი მათი ამოცანა და ბრძოლა ცალ-ცალკე არის ისა, რომ თავის დასავლელ პატრიონებს და ანახონდა პატრონებს, ვინ არის მათ შორის ლიდერი და პერსპექტიული ესე იგი დაჯგუფება, რომელზედაც ღირს დროის დახარჯვა, თანხების დახარჯვა, ყურადღების დახარჯვა. ეს ძალიან პრაგმატული ბრძოლა არის საკუთარი კეთილდღეობისათვის და მეტი არაფერი. წინააღმდეგ შემთხვევაში ხო ყოველგვარ ლოგიკას არის მოკრებული, რომ არა დახურულ კარს მიღმა არ ყვევენ ერთმანეთთან ურთიერთობას, არამედ საჯაროდ ჩვენ თვალწინ და ყველა ხედავთ, რომ არიან აბსოლუტურად ურთიერთშეუთავსებელი ადამიანები. აი აქედან გამომდინარე მათი წარმატება ნულის ტოლია. ამ კოლექტიურ ნაცმოძრაობას მიღებული დავალება აქვს, რომ როგორმე გარემართლობა დაამყაროს ჩვენს ქვეყანაში. 5 რევოლუციის მცდელობა არ გამოუვიდა. 10 არჩევნებში დამარცხდნენ. 2026 წელს ოდნავ კარგი ამინდები გამოვიდა თუ არა, გაზაფხულზე გავიდნენ რეგიონებში უნდა ვიაროთო და დახურულ გარს მიღმა თავის პარტაქტივს და თავებს შეხვდნენ. მერე გავგორს კი ამინდები გაფუჭდა დაანებეს ამ რეგიონებში შერულს. ახლა კარგი ამინდებია საქართველოში და ისევ დაიწყეს საუბარი, რომ უნდა ჩავიდეთ რეგიონში და ხალხს ვესაუბროთ. ასეთი არის კოლექტიური ნიკა გვარამიების გასვლა რეგიონებში, ისეთივე კრახისკენ არის, კრახისთვის არის განწერული, როგორც 5 რევოლუციური მცდელობა ჰქონდათ მათ და მათ პატრონებს და 10 არჩევნებში გამარჯვების მცდელობა.